დღეს ტყიბულში მომხდარ ავტოავარიას ორი ადამიანი სიცოცხლეს ვერბლა. უბედური შემთხვევა სავარაუდოდ 14 საათზე ახალსოფლის წყალსაცავთან მოხდა, სადაც გადაჭარბებული სიჩქარით მოძრავი ოპელის მარკის მსუბუქი ავტომობილი წყალში გადავარდა. ავტომობილში ორი ადამიანი იმყოფებოდა. თერჯოლის რაიონის სოფელ ძევში მცხოვრები 25 წლის უჩა ბერძული და დედოფლის წყაროში მცხოვრები დალი გელაშვილი. ორთავე მათგანი ადგილზე გარდაიცვალა. გარდაცვლები ამ დროისათვის ქუთაისის პროზექტურაში არიან გადასვენებულნი. ადგილზე სამაშველო ბრიგადა მუშაობს, რომელსაც ყავთ პატარა კატერები და ამ კატერებით მოხდა მანქანის პოვნა. ქუთაისი მოგვეხმარა ტყიბულის პოლიცია, ტყიბულის სამაშველო და ორი საათის წვალების მერე მოხერხდა მანქანის მოძებნაც და ნაპირზე გამოყვანაც. პოლიციის მიერ გამოძახებული იყო სასწრაფო ბრიგადის სასწრაფო დახმარების ბრიგადა, რომელიც გვატყობინებდნენ, რომ ტრიბულის ტერიტორიაზე, შაორის პლატინის ტერიტორიაზე ავტომანქანა გადავარდნილი იყო წყალში. ადგილზე მისვლისას მობილიზებული იყო საპატრულო, სამაშველო, სახანძრო სამსახურები და ამოყვანის პერიოდში ამოყვანილი იქნა ორი პიროვნება, ქალბატონი და მამაკაცი, რომელსაც სიცოცხლის ნიშნები არ აღენიშნებოდა არავითარი და გადაყვანილები არიან პროზექტურაში.